გაწმენდითი სამუშაოები მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა ზუგდიდში, იწმინდებოდა ქალაქის ასევე სოფლებამდე მისასვლელი გზები. გაწმენდით სამუშაოებში მუნიციპალური სამსახურის და გზების დეპარტამენტის ტექნიკა იყო გამოყენებული. ასევე ღამის განმავლობაში აღდგენის სამუშაოებს აწარმოებდნენ ენერგოპრო ჯორჯიას ჯგუფები. რეგიონის მასშტაბით თითოეულობის გამო სასწავლო პროცესი გადაიდო რამდენიმე სკოლასა და საბავშვო ბაღში. შექმნილია რეგიონული და მუნიციპალური შტაბები და ცხელი ხაზები. ცხელი ხაზის ნომრების ხილვა შეგიძლიათ სამეგრელოს ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის ოფიციალურ გვერდზე. რეგიონის მასშტაბით გზების გაწმენდითი სამუშაოები ცენტრალურ და შიდა გზებზე აქტიურად ხორციელდება. იყრება ტექნიკური მარილი. მუნიციპალური სამსახური მუშაობს 24 საათიან რეჟიმში. შექმნილია ცხელი ხაზები და ყველა შემოსულ ინფორმაციაზე ხორციელდება რეაგირება. უწყვეტად როგორც ღამის, ასევე მთელი დღის განმავლობაში იმუშავა როგორც მუნიციპალურმა ტექნიკამ, ასევე საავტომობილო გზების დეპარტამენტის კონტრაქტორმა კომპანიამ, შესაბამისად როგორც ქალაქში ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში სოფლამდე მისასვლელი ცენტრალური გზები ყველა კრიტიკული აღმართი იქნა გაწმენდილი და ავტომობილების მობილობა არ არის შეზღუდული. ერთადერთი პრობლემა გვჩება, ეს არის ელექტროენერგიის მიწოდების შეზღუდვა, თუმცა ენერგოპრო ჯორჯიასთან ერთად ინტენსიურად ვმუშაობთ ამ პრობლემების აღმოფხვრაზე.